საქალაქო სასამართლოში ატენის ქუჩის მცხოვრებლებმა თბილისის მერის წინააღმდეგ სარჩელი შეიტანეს. მოსახლეობა ამავე ქუჩაზე მრავალსართულიანი კორპუსის მშენებლობის ნებართვის გაუქმებას ითხოვს. კორპუს სამხანაგობა ატენის 19 აშენებს. როგორც ატენის ქუჩის მცხოვრებლების ადვოკატმა დიმიტრი გაბუნიამ ჟურნალისტებს განუცხადა, აღნიშნული კორპუსის მშენებლობის გაგრძელება მოსახლეობისთვის საფრთხის შემცველია. ადვოკატის თქმით, მას იმედი აქვს, რომ სასამართლო სწორ გადაწყვეტილებას მიიღებს. სასამართლომ უნდა მიიღოს უპრეცედენტო გადაწყვეტილება, მისთვის დარწმუნებული ვარ, ეს ძალიან რთული იქნება, არ იქნება მარტივი, იმიტომ რომ საქმეში არსებობს ყველა მტკიცებულება. საკმაოდ მოცულობით სარჩელი შევიტანეთ, დაახლოებით 220 გვერდი არის, სადაც არის წარდგენილი ყველა დასკვნა, სამხარაულის დასკვნები, რომ ამ სახლის მშენებლობა ამ ფორმით არ შეიძლება და ეს გამოიწვევს ადამიანის სიცოცხლის და ჯანმრთელობის და საკუთრების უფლების შელახვას.